გამარჯობა, ეს ჰეშტეგია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის სოციალური მედია პროექტი. დღევანდელი ჰეშტეგის წამყვანები ვიქნებით ჩვენ, მაგდა მარუაშვილი და იოანე ბაკურაძე. მოგესალმებით, ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომლის შესახებაც დღეს გადაცემის მიმდინარეობისას ვისაუბრებთ. ბათუმში საერთაშორისო კონფერენცია ევროპული გზა მიმდინარეობს, ღირებული პარტნიორობის 10 წელი გავლილი გზა და პერსპექტივები, ასე ქვია წლევანდელი კონფერენციის სლოგანი. ეს არის, ეს კონფერენცია საკმაოდ წარმომადგენლობითია, სადაც მონაწილეობას იღებს დონალდ ტუსკი, ევროსაბჭოს პრეზიდენტი. ამის პარალელურად თბილისში აქცია მიმდინარეობს 22:00, სირცხულია, სადაც სამოქალაქო აქტივისტების მოთხოვნა უცვლელია. გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია. პარალელურად აქცია ბათუმშიც არის, სადაც ჩვენი ჟურნალისტი ელევან დევაძე ჩაგვერთვება. გარდა ამისა, გადაცემის ბოლოს ძალიან საინტერესო ინიციატივას გაგაცნობთ, სექტორ 3-ს, რომელიც ყველა დაინტერესებულ პირს არაერთ შესაძლებლობას თავაზობს. ამ ჰეშტეგების შესახებ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე. ჩვენ კი ვიწყებთ საუბარს ბათუმში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციის შესახებ, რომელსაც ევროპული გზა ჰქვია და რომლის მთავარი სლოგანია ღირებული პარტნიორობის 10 წელი განვლილი გზა და პერსპექტივები. კონფერენციას, როგორც უკვე აღნიშნეთ, ესწრება ევროსაბჭოს პრეზიდენტი დონალდ ტუსკი, რომელიც კონფერენციაზე ვაჟებშავლად ციტირებით წარსდგა. ამის შემდეგ კი თბილისში მიმდინარე სირცხულია ანტისაოკუპაციო აქციას ბათუმის სამოქალაქო აქტივისტები ვაჟებშავლას ბიუსტის თვალსახვევის გაკეთებით გამოეხმაურნენ. მათ არაერთი გზავნილი გააჟღერეს, ასევე დონალდ ტუსკის მისამართით. დიახ, ასევე კონფერენციას ეწრებოდნენ ხელისუფლების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლები. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელის ულხან სალძე დღეს ჩვენი გაცემის სტუმარი იქნება. მასთან ერთად აღნიშნული კონფერენციის შესახებ ვისაუბრებთ, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის არჩევნების მიმდინარეობას მიმოიხილავთ, 20-21 ივნისის სამართლებრივ შეფასებას და მოსამართლეთა არჩევის პროცესებზეც ვისაუბრებთ ერთ-ორი სიტყვით. ულხან სალძე გვერდდება სტუდიაში, რომელიც ასევე ესწრებოდა აღნიშნულ კონფერენციას და სწორედ მოგესალმებით ულხან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სწორედ ამ კონფერენციის შესახებ შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი, რომელიც არის ძალიან წარმომადგენლობითი. რას ემსახურება ეს კონფერენცია პირველ რიგში, ალბათ უნდა ვთქვათ, და როგორ აღიქვამს ევროპა საქართველოში მიმდინარე პროცესებს? მოგესალმებით, მოგესალმები აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებელს. თავისთავად ის, რომ 10 წარმომადგენლობით კონფერენცია ტარდება საქართველოში, ბათუმში, ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენა. თუ მივაქცევთ იგივე ყურადღებას დღის პირველ ნახევარში მისასალმებელ სიტყვებს, თუნდაც ძალიან ბევრი და საინტერესო დეტალი ითქვა, მათ შორის ძალიან საინტერესო იყო ის ქართული ნაწილიც დონალდ ტუსკის მიმართვიდან, ვაჟებშავლას სიტყვების ციტირება, რომელიც უფრო დიდწილად შეგვიძლია დავინახოთ ალბათ. ზოგადად შეიძლება ვთქვათ, რომ ამ მასშტაბის და ამ სახის წარმომადგენლობის კონფერენციები ნამდვილად არ ვართ განებივრებული საქართველოში, და ეს არის პლატფორმა, ეს არის საშუალება, რომელიც უნდა გამოვიყენოთ არაზოგადად მხოლოდ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ჭრილში, არამედ ცალკე აღებული ჩვენი სახელმწიფოს ინტერესების გათვალისწინებით, რათა მეტი ლობირება, მეტი ადვოკატირება შევძლოთ იმ სიკეთეების, რისი მიღწევათ ჩვენ ქსურს და რასაც ვაკეთებთ საამისოთ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, თავისთავად ცალკეღებული კონფერენცია ვერ გახდება ვერაფრის გარანტი და ვერაფრის წინაპირობა, თუ ამას არ ახლავს ის რეფორმები, რომელიც უნდა იყოს ქვეყანაში. იგივე შეიძლება იყოს სასამართლოსთან დაკავშირებული, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული არჩევნებთან, ეს შეიძლება იყოს მედიის თავისუფლებასთან. უამრავი საკითხი იყო დღის განმავლობაში სხვადასხვა პანელებზე, რასაც მომხსენებლები ეხებოდნენ, და თავისთავად ბევრი საინტერესო და საგნობრივი დისკუსია იყო ამ თემების ირგვლივ. როცა ვაპარაკობთ წარმომადგენლობაზე, როგორც მაღალ სტატუსზე ამ კონფერენციის მონაწილეების მხრიდან, ეს ასევე მიანიშნებს იმაზე, რამდენად დიდია ევროკავშირის, ევროპის ინტერესი, ზოგადად აღმოსავლეთ პარტნიორობისადმი, და საქართველოს დღემდე განიხილება როგორც ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობაში. არა იმიტომ, რომ შეიძლება ჩვენ რაღაც განსაკუთრებულ და სასწაული რეფორმები გავატარეთ ქვეყანაში, არამედ იმიტომაც, მათ შორის, რომ სხვა ქვეყნები, ვინც ამ პარტნიორობის წევრია, ჩვენზე მეტად ბევრი პრობლემა აქვთ მათ, და ამ მათ ფონზე ჩვენ კიდევ ბევრად უფრო კარგად ჩანვართ. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ რეალურად არის რიგი ხელშესახები შედეგები, მაგრამ თუ ჩვენი მიზანია ზოგადად ევროპულ ოჯახში სრული ინტეგრაცია და ევროკავშირში გაწევრიანება, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს ძალიან დიდ და რთულ გზის გავლას, რომელიც არ არის მარტივი, მაგრამ გამოცდილება აჩვენებს, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა ეს გზა გაიარეს, მათ შორის სოციალისტური წარსულით და პოსტსაბჭოთა ისტორიის მქონე ქვეყნებმა გაიარეს, და რეალურად ეს არის ჩვენთვის შანსი, ეს არის საშუალება. ყველა ასეთი ღონისძიება ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, როგორც მეტი ინტეგრაციის საშუალება. ყველგან უნდა ვილაპარაკოთ ოკუპაციაზე, ყველგან უნდა ვილაპარაკოთ
ეკონომიკის გაძლიერებაზე, ყველგან უნდა ვილაპარაკოთ გარემოს დაცვაზე, ყველგან უნდა ვილაპარაკოთ მედიაზე, უნდა ვილაპარაკოთ სასამართლოზე, არჩევნებზე, ყველა ასეთი პლატფორმა უნდა გამოვიყენოთ საიმისოთ, რომ მივაქციოთ შედეგი. შემდეგ კითხვა სწორედ ამაში. მდგომარეობს ქვეყნის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ თავს მიიჩნევს არა პროევროპული, არამედ ევროპული ქვეყნის პრეზიდენტად, თუმცა ამ ყოლაფრის მიღმა ჩვენ დღევანდელი გადაცემის სასაუბრო თემაც პრინციპში არის ძალიან ისეთი ბევრი სხვადასხვა აქტუალური საკითხი და ერთ-ერთი მათგანია 21 ივნისის ღამეს განვითარებული მოვლენები, რომლის სირთულეებს საზოგადოებას უამრავი კითხვა ჯერჯერობით აქვს და ამ კითხვებზე პასუხებს ჯერჯერობით ვერ ვღებულობთ. აი ამ ყოველფრის ფონზე რამდენად შეიძლება შეესაბამებოდეს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები და ესე ვთქვათ ევროპული ღირებულებები ერთმანეთს, თუნდაც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და კიდევ უამრავი სხვადასხვა მიმართულებით. რამდენად შეესაბამება ეს განცხადება იმ რეალობას, რომელიც არის დღეს. მე რა თქმა უნდა შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენთან ისეთივე მდგომარეობა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, როგორც მართლა 90-იან წლებში იყო, თუნდაც გასული საუკუნის ბოლოს, რა თქმა უნდა სხვაობა ძალიან დიდია, მაგრამ ეს უცებ არ გვაძლევს თვით დამშვიდების საშუალებას. როცა ვლაპარაკობთ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებაზე, რომ ის პროევროპელად კი არა ევროპელად ევროპული ქვეყნის პრეზიდენტ აღიქვავს თავს, აქ ერთი ნაწილი უნდა გავიხსენოთ 21 ივნისის მოვლენებთან, რადგან ვავლებთ მათ შორის პარალელს. მე იმას არ ვამბობ, რომ შეიძლება 10 მოვლენები, რაც 21 ივნისს მოხდა თბილისში, შეიძლება გამოვიცხოთ, რომ არ მოხდება ევროპის რომელიმე ქალაქში. ამაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ აქ სხვა საკითხია პასუხისგებლობის მასშტაბი, ვინ რა ტიპის პასუხისგებლობას იღებს. მე ვფიქრობ ნებისმიერ შემთხვევაში, მას შემდეგ, როდესაც სხვა ყველაფერს რომ თავი დამანებოთ, აბსოლუტურად სხვა ყველაფერი რომ გვერდით გადავდოთ, როდესაც შენ აქციის დაშლის დროს 40-მდე მედიის წარმომადგენელს აზიანებ, ფიზიკურად აზიანებ მათ, როდესაც მათ ხელს უშლი პროფესიული საქმიანობის შესრულებაში, ფიქრობ იმ შინაგან საქმეთა მინისტრის ადგილი შინაგან საქმეთა მინისტროში არ არის. და ამიტომაც უნდა დატოვოს სხვა ყველაფერს, რომ თავი დამანებოთ, სხვა უფრო ღრმა და დიდი თემები არის კიდევ, რა თქმა უნდა, 2021 ნისის მოვლენების დროს, რომელიც ჯერ კიდევ შესწავლას და განალიზებას საჭიროებს. ამიტომ, როცა ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ევროპული ტიპის სახელმწიფო, ევროპული ტიპის სახელმწიფო, მათ შორის გულისხმობს სწორედ იმას, რომ პოლიტიკური პასუხისგებლობის ძალიან მაღალი ცნობა და კულტურა არსებობს შინოვნიკებს შორის. გარდა ამისა, ევროპულ სახელმწიფოში არავინ არ დაობს სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, არავინ არ დაობს მედიის დამოუკიდებლობაზე, არავინ არ დაობს, რომ არჩევნები უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე თანაბარსებლობის ქონე ყველა პოლიტიკური პარტიისათვის. ჩვენ დაობთ ამაზე. ჩვენ დაობთ და ვსაუბრობთ იმაზე, რომ სასამართლოში პრობლემებია, რომ მედიის მიმართ მთელი რიგი საკითხებთან დაკავშირებით არის სერიოზული კითხვები, რომ პოლუსირებულია საქართველოს მედია გარემო, რომ არჩევნები, აი 28 წელია პრაქტიკულად გვესმის ერთ და იგივე, ჩვენ პროპორციული, მაგრამ არც ერთ პოლიტიკური პარტიის დამსახურებას ნამდვილში ეს არ არის, ეს არის იმ საზოგადოების დამსახურება, ვინც რუსთაველზე ამდენი დღე აკოტა. მოითხოვა და მიიღო. სამამისად ის, რაზეც დიდი ხნით ადრე თანხდებიან ევროპული სახელმწიფოები, ჩვენ უფრო მეტი დრო გჭირდება, ამიტომაც იგივე ბალტიისპირეთსაც თუ შევადარებთ ჩვენს ისტორიას და გამოცდილებას, ის რისი მიღწევა შეიძლებოდა ბეროდ უფრო სწრაფად, ჩვენ უფრო მეტ დროს ხარჯავთ ამ ყველაფერზე. დიახ, სულ ხან საინტერესოა ასევე ისიც, რომ დაისვა რეგი შეკითხვები შენ სწორედ მაქამდე, თქვენ სწორედ აი მაქამდე მიიყვანეთ სამოქალაქო საზოგადოების სიძლიერეზე, რაც რეალურად ევროპაში ნებისმიერი დადებითი პროცესების ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური ნაწილია და ასევე თქვენც რომ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება უმნიშვნელოვანესია ასევე საქართველოს აი მიმართულებით, საქართველოს რა გამოწვევები აქვს, თუნდაც ის რაც თქვენ ბრძანეთ სწორედ აი სამოქალაქო საზოგადოების აქტივობით, თუნდაც მივიღეთ პროპორციული სისტემის დაპირება, რომ აუცილებლად იქნება აი ამ მიმართულებით რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ და აღმოსავლეთი პარტნიორობის გაძლიერებაზეც ასევე იყო მთავარი თემა დღეს. აი ამ მიმართულებით ევროპა რა შეეხმარება საქართველოს გამოცდილების გაზიარება იქნება, რჩევა იქნება თუ რა სახე იქნება ყოველთვის. მოდი თქვათ ის, რომ რეალურად ჩვენს ირგვლივ სახელმწიფოებს გულისხმობ, მეზობელ სახელმწიფოებს გულისხმობ, სამქალაქო სექტორი საქართველოს ნამდვილად გამორჩეულია, ნამდვილად ძლიერია და ლიდერია და ბევრად უფრო თავისუფალი სივრცე აქვს საქმიანობისთვის და ასპარეზისათვის, ეს უნდა ვთქვათ, რა თქმა უნდა, და ესეც არ არის რომელიმე ხელისუფლების დამსახურება, ეს არის ის შედეგი, რასაც ჩვენ მივახცეთ ამ 28 წლის განმავლობაში. თუმცა მინდა ვთქვა, რომ უცებ ლაპარაკობთ სამოქალაქო საზოგადოების როლზე, ადგილზე, სამთავრობო სექტორის აქტიურობას და მონაწილეობას სხვა პროექტებში, ინიციატივებში, ჩვენ ვხედავთ ბოლო წლების ტენდენციას, როდესაც უფრო და უფრო მეტად იზრდება ეს აგრესია, ვიდრე იყო თუნდაც 3-4-5 წლის წინ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ თუგნებავთ, ხო? ამას ვამბობ, იმიტომ რომ ამას ვხედავთ ჩვენ ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობთ, ჩართული ვართ უამრავ მიმართულების საკითხებში, ხელისუფლებასთანაც საუბრობთ, ოპოზიციასთანაც საუბრობთ, მედიასთანაც საუბრობთ, ექსპერტებთანაც საუბრობთ, მაგრამ რეალურად ეს აგრესია, რაც ნემნელა იზრდება და რაც სულებითაც არ არის შემთხვევითი და ეს არ არის ევროპული, თქვათ, რაღაც შეფასება და ევროპული პროდუქტის გაგრძელება არ არის. ეს ვიცით საიდანაც მოდის, თქვათ, ამ ტიპის
დამოკიდებულებები სამოქალაქო სექტორისადმი. ეს ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისთვის ამახასებელი პოლიტიკის ნაწილია, ხომ? იმის თქვა მინდა, რომ რეალურად დროთა განმავლობაში როგორც ჩანს ჩვენ რაღაც ტიპის გართულებები გველოდება წინ მათ შორის სამოქალაქო სექტორის, არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო აქტივისტების მიმართ. არ ვლაპარაკობ ახლა რომ ფიზიკურად გასწორებაზე იქნება და ვინმე მაინც და მაინც აგურჩა არტყავს ქუჩაში დახვდება, ამაზე არ არის აქ ლაპარაკი, მაგრამ თუ კი სიმცე შეიზღუდება და თუ კი ვთქვათ გამოხატვის თავისუფლების ნაწილში, თუ კი აქტივობების ნაწილში გაჩნდება რაღაც ტიპის პრობლემები, ცხადია ეს უარყოფით იმოქმედებს. რაც შეეხება ზოგადად როლს და ადგილს, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად დღესაც საქართველოში სამოქალაქო სექტორი თამაშობს მნიშვნელოვან როლს. დიახ, სულხან, სამოქალაქო სექტორის მიმართულებით ანგარიშებზეც უნდა ვისაუბროთ, აუცილებლად, რასაც საია გამოაქვეყნეს, მე 2021 ივნისის საკითხი უნდა გავაგზავნოთ, მნიშვნელოვანია, ჩვენ მქონდა, საუბრობდით რიგი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ აი ამ მოვლენების შეფასებას, თქვენ ანგარიში რა იქნება? ამ მოვლენებთან დაკავშირებით რა ტიპის რაშინა არის იქნება? ეს იქნება მაგალითად ზოგადად სისტემური პრობლემების გამოკვეთა თუ იქნება ინდივიდუალური კონკრეტული მაგალითები, რომელიც ზოგადად ამ დღის ესე ვთქვათ ვითარებას უფრო კარგად დაანახებს, როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე საერთაშორისო საზოგადოებას. კი ბატონო. ეს ანგარიში ჩვენ სპეციფიკურად ჩავიფიქრეთ ისე, რომ გვინდა ეს ანგარიში ერთი კონკრეტული თემიდან მოვარგოთ უფრო არასწორი თქვა, ერთი თემის ირგვლივ ვაჩვენოთ საზოგადოებას. სინამდვილეში რა პრობლემასთან გვაქვს ჩვენ საქმე? ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში დღემდე მოქმედებს საბჭოთა მმართველობის დროს მიღებული ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსი, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, პრაქტიკულად არ ითვალისწინებს არანაირ სტანდარტს დაცვისას რეალურად, და მხოლოდ პოლიციელის ჩვენება საკმარისი ადმინისტრაციული წესით პირის ადმინისტრაციული სახელის ასადებად. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ამ საქმეებში ჩვენ 70-ზე მეტი პირის დაცვას ვახორციელებდით ადმინისტრაციული წესით დაკავებულებს, ძალიან კარგად გამოჩნდა რამხელა პრობლემაა ეს კოდექსი, ხომ? როცა ამ ანგარიშზე ვლაპარაკობთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არამარტო სამართლოზე ვილაპარაკებთ და არამარტო ამ დაკავებებზე ვილაპარაკებთ, არამედ ვილაპარაკებთ წინსწრები მოვლენები რა იყო, ვთქვათ, აქციის დაშლას დაობას დაწყებული მიღებული გადაწყვეტილება, ვთქვათ, ვინ იყო პასუხისგებელი პირი, როგორ დაიწყო ეს პროცესი, ვინ მართავდა, ვინ გასაბრძანება. მე მესმის, რომ ჩვენ ამ ყველაფერზე პასუხს ვერ მივიღებთ, ცხადია, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ამ ყველა კითხვაზე პასუხი გქონდეს. არა იმიტომ რომ არაფთ, უბრალოდ გარეთ გამოტანაც კი უხერხული იქნება, იმიტომ მაგალითად ჩვენ ხომ ზუსტად ვიცით უკვე, რომ როდესაც აქციის დაშლა იწყებოდა, მანამდე უნდა გამართულიყო შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრისა და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან. ამ დროს ალოგიკურია აქციის დაშლის დაწყება, ხომ? რაღაც ლოგიკა უნდა იყოს, შეიძლება შეხვდე, ისაუბრო, ვერ შეთანხმდა, ამის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება. თუმცა აქაც პრობლემა იყო, მაგრამ არავის, არავინ არ გაუფრთხილებია, რომ იწყებოდა დაშლა. იქ ვიყავი რუსთაველის გამზირზე და ნამდვილად არ გამიგია, რომ ეხა სპეციალური დანიშნულების საშუალებებს გამოიყენებდნენ აქციის დასაშლელად. ჩვენ შევეცდებით მათ შორის მედიის კომპონენტი, მათ შორის დაზიანებები ადამიანებმა, რომლებმაც მიიღეს. ჩვენ უცხოეთ რეჟიმში გვაქვს ნანახი ეს კადრები, რომელიც ყველა მედია საშუალებით გადაიცემოდა პრაქტიკულად და ყველა ნახეთ რა მოვლენებთან მქონდა სინამდვილეში საქმე. მე არ მომობ იმას ახლა და უფრო დიდ შეფასებებში არ შეფასებებში არ მივდივარ, არა იმიტომ რომ ეს არ შეგვიძლია, უბრალოდ უმჯობესია ჩვენ ეს დოკუმენტაცია შევაგროვოთ, ნახოთ, გავიაროთ. ეხლა ერთ-ერთ მედია საშუალებას ჩვენ თხოვეთ ეს უცხოეთად ეს კადრები, რაც 21 ივნისის ღამეს ხდებოდა და იმდენად დიდი და მოცულობითი მასალაა სანახავი და ეს კულტურულად გასავლელი, როგორ იწყება ეს პროცესი, რომ ამას გარკვეული დრო დაჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვთქვათ რაღაც კონკრეტულ შეკითხვებზე კი არა, ასეთი პასუხები უნდა გავცეთ დაახლოებით, უნდა დავასაბუთოთ ან რატომ არის კი ან რატომ არის არა. ეს არ იქნება მარტივი პროცესი, ჩვენ დაახლოებით ნოემბრის თვეში ვარაუდობთ ამ ანგარიშის გამოქვეყნებას, თუმცა დიდი და მოცულობითი დოკუმენტი იქნება. ორგანიზაციას აქვს ამ ტიპის გამოცდილება, როცა 26 მაისის თაობაზე მომზდა თავის დროზე ანგარიში და ეს იყო, მინდა გითხრათ, რომ როცა ხელისუფლება შეიცვალა და 26 მაისის საქმეების გამოძიება დაიწყეს, რეალურად ერთ-ერთი მთავარი და ხელშესახები დოკუმენტი საიას ანგარიში იყო, იმიტომ რომ ყველაფერს აანალიზი დაწყებული. კი, მათ შორის ერთ-ერთი წამყვა მე მოწმედვარ დაკითხული, მაგალითად ამ ანგარიშის მომზადების თაობაზე წყაროებს საიდან მიიღებდით? მაშინაც პრობლემა იყო, ვერაფრით ვერ გავიგეთ, ვინ გასცა უშუალოდ ბრძანება, ვინ იყო პასუხისგებელი იქ დაშლაზე, ვინ მიიღო გადაწყვეტილება, რამდენად პროპორციული იყო, როდესაც შელოვდნენ იქ ძალის გამოყენებას. ეს კითხვები ლეგიტიმური ახლაც იქნება. თუმცა პროპორციულობაზე უკვე ისეთ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, პროპორციული არ იყო. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ უამრავი ადამიანი უნდა გამოვკითხოთ ამავე დროს, ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ისეთი ადამიანები დააკავეს, რომლებიც შემხებლობაში საერთოდ არ იყვნენ აქციასთან. უბრალო გამვლელები წერდნენ. ჩვენ დასვის ქვეშ ყოფი პირები არიან, რომლებიც კვების ობიექტში მივიდნენ ღამის საათებში რუსთაველზე, რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე და იქიდან გამოსულები დააკავეს ადამიანები, რომლებიც გრიბოედოვის ქუჩაზე ცხოვრობენ და ეზოში ისხდნენ და დააკავეს. ანუ ეს აჩვენებს ტენდენციას, რომ რაღაც ტიპის დავალება იყო, რომ კონკრეტული X ქუჩიდან Y ქუჩამდე პერიმეტრზე ყველა უნდა დაეკავებინათ აბსოლუტურად, ხო?
ჩვენ შევეცდებით რომ ამას გავცით პასუხი. მე არ მაქვს მოლოდინი რომ ყველაფერზე გვეკასხობენ უცხებები, მაგრამ ყოველთვის ამიცდელობა იქნება. სულხან ანგარიშს ველოდებით რა თქმა უნდა, ასეთი დეტალური კითხვები არა, მაგრამ კითხვები ამ პროცესებთან დაკავშირებით კონფერენციის სოლობისაც დაისვა რა თქმა უნდა და იყო კონკრეტული პასუხებიც. საინტერესოა შეგვიძლია თუ არა ვიმსჯელოთ იმ გზავნილების შესახებ, რომელიც ამ კითხვების მიღმა უნდა წაიკითხოს, თქვათ ქართულმა საზოგადოებამ, რამდენად შეცვლილია, რამდენად თქვათ დაზიანებულია ქვეყნის იმიჯი ამ მოვლენების შემდეგ და რამდენად არის თქვათ გააზრებული მიზეზები, რომელიც არის ამ ყველაფრის სათავეში, თქვათ ოკუპაცია, თქვათ პასუხისმგებლობა, რომელიც ხელისუფლებამ უნდა აიღოს საკუთარ ხელში და ასე შემდეგ. და კიდევ არაერთი აქციის შესახებ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ, რომელიც ასევე მიმდინარეობდა, მასაც რომ ხაზი გაუსვათ პრაიდზე მოგზაობარი და კონტრაქციებს და ასე შემდეგ. ხო, ეხლა რაც შეეხება ამ კონფერენციის ფარგლებში, გარდა იმისა, რასაც საჯაროდ ხედავს ყველა, მედიის საშუალებით რაც გადაიცემა, ამ საჯარო ნაწილისა არის დახურული შეხვედრებიც, მათ შორის მეც მქონდა, ხვალაც მაქვს შეხვედრა. დღეს კოლეგებთან ერთად ხვდებოდი ევროკავშირის წარმომადგენელს და ცხადი ამ დახურულ შეხვედრებზე ბევრად უფრო სხვა ტიპის საუბარია და ის კითხვები მოდის პირველ რიგში, რაც ბოლოდროინდელ მოვლენებს უკავშირდება ჩვენს ქვეყანაში. ეს ივნისისთვის მოვლენები, ივლისშიც ეხლაც რაც გრძელდება პროცესები, ხო? მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს საკითხები ეხება 21 იმის მოვლენებს, ეს ეხება სასამართლოს, ეს ეხება კორუფციას, ეს ეხება არჩევნებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია ამ საზოგადოების რომ 2020 წელს ჩვენთან ჩატარდება პროპორციული არჩევნები სრულად. ეს ეხება იმ პრაიდის თემასაც მათ შორის, რომელიც ამხელა მითქმა მოთქმის საგანი იყო და ყველავთან ხდებოდით იმაზე და აბსოლუტურად და მათ შორის ნაკეთობს სამინისტროც რომ ყველას აქვს უფლება შეიკრიბოს მშვიდობიანი ფორმით და გამოხატოს მისი პროტესტი ან მის დამოკიდებულება რაღაც მოვლენებისადმი და აბსოლუტურად წარმოუდგენელი პროცესი იყო და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობდა რომ მე ვერ დავიცავ თქვენს უსაფრთხოებას. ეს რა თქმა უნდა არათავისუფლებს მათ პასუხისგებლობისაგან და ეს არ ნიშნავს რომ ამიტომ არ უნდა დაიცვას უსაფრთხოება, მაგრამ თავისთავად ამ ტიპის განცხადებაც კი დამაზიანებელი არის ინსტიტუტებისადმი, მე ვფიქრობ. და ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი, ვფიქრობ. ვინ რა როლს თამაშობს ამ პროცესში ეს სხვა საკითხია ცალკე, მაგრამ ზოგადად ეს რომ არ იყო კარგი ქვეყნისთვის და ინსტიტუტებისათვის ეს ცალსახა. ამიტომაც ეს ამ კონფერენციაზეც მოვისმინეთ ჩვენ, მათ შორის თორემ მედიას ვსვავდა ამ კითხვებს წარმანო ევროპელი ჩვენი სტუმრების მიმართ, მათი ძალიან კაფიო პოზიციები ხშირ შემთხვევაში რომ ყველას აქვს უფლება და ჩვენ ვიცით რეალურად რა ხდებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში, ვიცით ეს კონტრაქციების თემაც, ვიცით რამდენად დიდია ეჭვი რომ ეს ყოფილიყო მართული სინამდვილეში ეს კონტრაქციების ნაწილი, როგორ სწრაფად და ფორსირებულად ხდებოდა ეს მოვლენები. ერთი რამ ცხადია რომ დღეს ეს დუღილის ტემპერატურა არის ძალიან მაღლა აწეული და ეს იგრძნობა ყველგან პრაქტიკულად უკვე. ახლა მთავარი და მნიშვნელოვანია რომ ამ პროცესმა გადაინაცვლოს პოლიტიკაში, გადაინაცვლოს პარლამენტში, გადაინაცვლოს ყველა იმ უწყებაში, ვინც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ეს არ დარჩეს მხოლოდ ქუჩაში. ქუჩა არის ლეგიტიმური უფლება ადამიანებისა რომ დადგენ და მოითხოვონ და მე ვფიქრობ რომ ჩვენ იმაზე მეტი მივიღეთ ვიდრე შეიძლება წარმოგვედგინა თუნდაც ერთი თვის წინ ამ ქვეყანაში პროპორციული არჩევნები, მაგრამ იგივე ეს თქვა დანარჩენი ნაწილი რაც არის ეხლა აუცილებელია უკვე რომ ეს არჩევნების ნაწილი მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს ასახვა კანონმდებლობაში, ეს კონსტიტუციური ცვლილებების სხვა ნაწილის გამოძებესება, იმიტომ რომ მხოლოდ პროპორციული სისტემა ვერ უზრუნველყოფს დემოკრატიულ არჩევნებს, აუცილებელია თამდები ცვლილებები, იგივე დაფინანსების საკითხში, კომისიების დაკომპლექტების ნაწილში, რეკლამის ნაწილში, მათ შორის სხვადასხვა უამრავი საკითხი. მხოლოდ კონკრეტული ინიციატივა არ არის საკმარისი, უფრო ფუნდამენტური ცვლილებები სჭირდება. სულხან აუცილებლად უნდა გკითხოთ შემდეგ საკითხს უნდა გადავით, როგორც ჩვენ საუბარი დავიწყეთ, ერთ-ერთი მიმართულება მედიაც იქნებოდა. აუცილებლად უნდა გკითხოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიოს დირექტორის არჩევის საკითხი, რა თქმა უნდა, როგორც იცით, გუშინაც ვერა ირჩია ბორდმა, მჩელთ საბჭომ უკვე მეორედ დირექტორი და ასევე მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ საია ყოფილი დირექტორის ნათია კაპანიძის უფლებებს სასამართლოში ირჩევს. ის შედეგი, რაც უკვე დადგა მეორედ დირექტორის ვერ არჩევა, ამ პროცესებს თქვენ როგორ შეაფასებდით? აი რა შეიძლება, რა წერტილამდე შეიძლება მივიდეს მაუწყებელი აი ამ ვითარებით? ხო, პირველი რაც მინდა თქვა, ეხლა ნამდვილად არ არის ბედნიერება და ზეიმის საფუძველი, როდესაც მჩეველთა საბჭო ვერ ირჩევს მეორე ცდაზე დირექტორს. მეორე მხრივ, ეს შეიძლება რაღაც დემოკრატიული პროცესის ნაწილიც იყოს, რომ უბრალოდ განსხვავებული მოსაზრებები და შეხედულებებია და ერთთან ხვდებიან ერთ კონკრეტულ კანდიდატზე, რომელიც სამხმას მიიღებს. მაგრამ აქ მინდა ვთქვა ერთი რაღაცა. მაუწყებლობის კანონში წერია ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც მიუთითებს იმაზე, რომ კენჭისხრა უნდა იყოს ღია და არა დახურული. რატომ ამობ ამას? იმიტომ რომ არსებული ჩანაწერის თანახმად კანონში წერია რომ თუ ხმები თანაბრად გაიყო, გადამწყვეტია საბჭოს თავმჯდომარის ხმა. დახურულ კენჭისყრაში, ფარულ კენჭისყრაში ვერავინ ვერ გაიგებს რა პოზიცია იყო საბჭოს თავმჯდომარის, ხომ? ლოგიკურად ეს კენჭისყრა უნდა იყოს
ღია და არა დახურული. რა წერია რეგლამენტში ეს ნაკლებად საინტერესოა. ამ შეიძლება საბჭოსი, რადგანაც ბევრად უფრო დიდი დოკუმენტია და ბევრად უფრო მაღალი იერარქიული დოკუმენტია თავისთავად მაუწყებლობის სახე კანონი, ვიდრე თავად ეს რეგლამენტი. ამიტომ რომ ყოფილიყო ღია კენჭის ხრა ჩატარებული, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი შანსი იყო, რომ გუშინვე გადაწყვეტილიყო, ვინ იქნებოდა. რადგან მეორეჯერ იყო იმ გუშინვე კენჭის ხრა და ორ-ორი ხმით გავიდნენ. და როდესაც თანაბრად იყო ფახმები, სწორედ არ ხდება დღის ეს რიგში. თუ ერთ ბიულეტენზე რაღაცა იქ მიწერილი იყო სახელი და გვარი, ან რამე, ის ბიულეტენი ბათილად მიიჩნევა და არჩევოდა 4 ლეგიტიმური ბიულეტენი და როცა ორად იყო გაყოფილი, გავიგებდით, ვთქვათ, რა იყო პოზიცია. ამიტომაც გონია, რომ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება, მე არ ვლაპარაკობ რომელიმე კანდიდატის სასარგებლოდან საწინააღმდეგოდ ახლა ცხადია, მე ვლაპარაკობ სამართლებრივად რამოცემულობა თუ სამართლებრივი შეფასება. ამიტომაც თუ ვამბობთ, რომ ეს პროცესი არის დამოუკიდებელი საბჭოს მიერ წარმართული პროცესი, ეს პროცესი არის აბსოლუტურად დაცლილი რაღაც პოლიტიკური ელემენტებისაგან და რაიმე ტიპის ცდელობისაგან, რომ გავლენა იყოს მოხდენილი, მაშინ უნდა ვთქვათ ისიც რა წერია კანონში და როგორ უნდა ყოფილიყო გადაწყვეტილება მიღებული. ვფიქრობ, რომ ეს რომ ყოფილიყო, პირველად უფრო მარტივი იქნებოდა. სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, ვისურვებ, რომ რაც შეიძლება მალე ყავდეს მაუწყებელს დირექტორი და რაც შეიძლება მალე ჩადგეს ის იმ ფორმაში, რაც შეუძლებელი ფორმა არის მაუწყებლის საქმიანობის. მე არ ვამბობ, რომ ეხლა ეს ფორმიდან ამოვარდნილი, უბრალოდ დირექტორი კანონით უნდა იყოს და როწერია კანონში უნდა იყოს, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ უნდა იყოს ნამდვილად. დანარჩენი უკვე რაც შეეხება ნაცია კაპანადეს იმპიჩმენტის ნაწილს, ამაში მე ჩემი პოზიცია დაფიქსირებული მაქვს და დღესაც ვთქვი, რომ იქ დასაბუთებული არგუმენტები არისო და უცნაურია, რომ იგივე დოკუმენტი, რაზეც ედავებოდნენ სამეურვეო აჭარის უმაღლეს საბჭოში, ჩვეულებრივად რაღაც ერთი ხელის მოსმით იყო მიღებული და ცნობად აღიარებული, ანუ რაზეც დავა იყო პრინციპში ის თავად საბჭომ წარადგინა, როგორც მტკიცებულება, როგორც შესრულება. ამიტომაც ეს პროცესი ახლა სამართლოში გრძელდება, რა თქმა უნდა, ჯერ ხდომა არ დანიშნულა და ამას ჩვენ ცვლოდებით, მაგრამ მეორე მხრივ ეს, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს ასევე იმას, რომ მაუწყებელს არ უნდა ყავდეს დირექტორი. თქო სასამართლოსაც უნდა გადავიდეთ ახლა. კი, ბოლო შეკითხვები პრინციპში ეხება უზენაეს სასამართლოში მიმდინარე პროცესებს, მოსამართლეების დანიშნვას, როგორც ვთქვით, 20 ივნისს გამართა პირველი კანჭის ყრა, რომლის მიხედვითაც უკვე 50 კანდიდატი გამოვლინდა, თუმცა შეფასებები, რომელიც მოყვა ამ პროცესებს, იყო ძალიან უარყოფითი. საქმე იყო, თქვათ, კორუფცია, ნეპოტიზმი, ასეთი შეფასებები გაისმა. უფრო დეტალურად რო გითხრათ, რა იყო ის მთავარი ხარვესები, რომელიც ამ პროცესს ახლდა, თქვათ, ისევ და ისევ იურიდიულად. კეთილი. პირველი და მთავარი, რაც უნდა ვთქვათ ამ პროცესში, რაც ამ ეტაპზევე უკვე შეგვიძლია რომ ვთქვათ, ეს ეხება თავად ამ კონკურსანტების ვრცელ ავტობიოგრაფიებს და მათ ინფორმაციაზე წვდომა. ეს არის პრინციპული საკითხი, რადგანაც ეს აძლევს საზოგადოებას იმის საშუალებას, რომ ჩვენ გავიგოთ სინამდვილეში მათი გამოცდილება რა არის, მათი წარსული რა არის. ეს არ არის უბრალოდ გადაწყვეტილება, რომლის გამოც შეიძლება ძალიან დაბალი რგოლის ჩინოვნიკს ნიშნავდეს ვინმე სადმე. ეს არის ბოლო ინსტანცია საერთო სამართლობრივი სისტემაში, რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ხო, მოსამართლეებმა იქ. ამიტომაც იგივე ამერიკული პრაქტიკა აჩვენებს, რომ დეტალური ინფორმაცია უნდა იყოს მათი წარსულის გამოცდილების სახებ და ჩვეულებრივი ამბავია, რომ რომელიმე მათგანს, რომ სადღაც 20 წლის წინ თუნდაც ადამიანის უფლებებისათვის დამაზიანებელი განცხადება გაუკეთებია ან არასწორი გადაწყვეტილება მიუღია, ის შეიძლება გახდეს საპირწონე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების როლს, ეს ჩვეულებრივი პროცესის ნაწილია და ჩვენ სწორედ ამას ვითხოვთ, რომ ეს ინფორმაცია იყოს ღია, რომ ჩვენ შეგვეძლოს მეტი ინფორმაცია მივიღოთ და მეტი კითხვა დავსვათ კრიტიკული. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არის საჯარო წყაროები, ეს თქვათ რეესტრები, ეს შეიძლება იყოს თქვათ შესყიდვების სააგენტო, სხვა უამრავი ვებ-პორტალი. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გადაწყვეტილებით ინფორმაცია დახურულია სამხალხო სექტორში. პრობლემაც ეს არის, პრობლემაც ამიტომაც ვამახვილებ ამაზე ყურადღებას. გარდა ამისა, რომ საჯარო წყაროებიდან ჩვენ შეიძლება რაღაც ტიპის ინფორმაცია ამოვიღოთ, არის ამის მიღმა კიდევ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც უნდა იწვდეს საზოგადოებამ, ვფიქრობ მე, და ეს არ უნდა დარჩეს მხოლოდ საბჭოს წევრებისთვის ცნობილი, საბჭოსთვის, რომლის შემადგენლობაში აბსოლუტური უმრავლესობა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, იმდენად დიდია მათი დამოკიდებულება ეს რაღაც კლანური და ერთი დიდი გაერთიანება. აი, ინფორმაციის საკითხზე თავისუფლად ჩაგეკითხოთ ამით ამ თემასაც მოურჩებით. სწორედ რაც მაგდამ თქვა, ის რომ დახურულია ინფორმაცია, ჩვენ ჰეშტეგის ფარგლებში არ ერთხელ გვისაუბრია იმის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ კანდიდატზე უბრალო მოქალაქეს, ჩვეულებრივ მოქალაქეს ჰქონდეს წვდომა, ანგარიშვალდებულება, გამჭვირვალე უნდა იყოს პროცესი. ეს რამდენად შეუქმნის სამომავლოდ თითოეულ ადამიანს იმის განცდას, რომ შეიძლება ესე დახურული პროცესი უკვე მისთვის არ იყოს სახარბილო, რაღაც ეჭვებიც გაუჩნდეს და აღარ ენდოს სასამართლოს, რადგან ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში. ის რა არის, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ სასამართლოში არსებული კლანის როლსა და ადგილზე და როდესაც ეს ინფორმაცია არის დახურული, პირველი რაც ეჭვი ჩდება თავისთავად არის, რომ ეს არის ვიღაცის ინტერესში.
ვის ინტერესი შეიძლება იყოს, ეს არის ის ჯგუფი გავლენიანი, რომელიც მართავს სასამართლო სისტემას, რადგანაც მათი გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული ეს ინფორმაცია გაიხსნება თუ არა დღეს. მე ვთქვი, რომ არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს, რომ ეს ინფორმაცია იყოს დახურული. ჩვენ ვლაპარაკობთ იმდენად დიდ თანამდებობაზე ქვეყანაში, იმდენად მნიშვნელოვან პოზიციაზე ვლაპარაკობთ, რომ ადამიანებს აქვს სრული უფლება იცოდნენ ქვეყნის უზნეს სასამართლოში, ვინ გადაწყვეტს მათ ბედს, ვინ ეტყვის ადამიანებს, რომ შენ დამნაშავე ხარ, ვინ ეტყვის ადამიანებს, რომ შენ მართალი ხარ, ვინ ეტყვის, რომ შენ ეს კომპანია ან შენ ეს ქონება წილი გეკუთვნის, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხომ ეს არის სრული უფლება, ჩვენი ვიცოდეთ, აქ არ ვლაპარაკობთ რიგით ჩინოვნიკებზე, როგორც უკვე აღნიშნა და ჩვენ გვაქვს სრული უფლება, თუ საბჭო თვლის, რომ ამის უფლება ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ რა თქმა უნდა ამაში არ ვეთანხმები, ჩვენ შევერთებით სამართლებრივად მათ შორის ეს ინფორმაცია მივიღოთ, იყო რამოდენიმე შეხვედრა საბჭოს წევრებთანაც, მე გულისხმობ საბჭოს ის წევრები, ვინც თვლის, რომ ეს ინფორმაცია უნდა იყოს ღია, მე როგორც ვიცი დანიშნულია შეხვედრა ასევე და იყო მოწვეული ამ შეხვედრას მოწვეულებენ უბრალოდ ინსპექტორი და სახალხო დამცველი თავად იუსტიციის საბჭოს მიერ. მე არ ვიცი რას იკვლევენ და რა უნდა გადაწყვეტილება მიიღონ, რატო რა უნდა კითხონ, არაფერი აქ საკითხავი არ არის პრინციპში. ეს ინფორმაცია უნდა იყოს ღია, რაც მალე მით უკეთესი ქართული მართლმადიდებლებისათვის. ძალიან დიდი მადლობა სულხან ჩვენს კითხვებზე პასუხობისთვის. სულხან სალაძე იყო ჩვენი გადასამის სტუმარი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე. ჩვენ გვშდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ. გვშდობებით. სულხანთან ერთად საუბრობთ 21 ივნისის ღამის სამართლებრივი შეფასების შესახებ და აქ უნდა ვთქვათ, რომ გადაცემის შემდეგ ნაწილში აქცია სირცხვლიას ორგანიზატორები შემოგვერთებიან, ისინი დღეს ბათუმში იმყოფებიან. დიახ და აქცია 22 დღეა მიმდინარეობს, აქტივისტების მოთხოვნა უცვლელია, გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია. აქცია დღეს ბათუმშიც გამართა, ჩვენი ჟურნალისტი ლევან დევაძე პირდაპირ ეთერში გვეცრთება და გაგვაცნობს უფრო მეტ დეტალს სტუმრებთან ერთად. ლევან, საღამო მშვიდობისა, სად იმყოფები და ვინ იქნებიან შენი სტუმრები? მოგესალმებით. საღამშვიდობის ამ, მოგესალმები ივანე მაგდა, მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. ახლა ვიმყოფები ბათუმში ევროპის მოედანზე. ვიცით, რომ დღეს ჩატარდა საერთაშორისო კონფერენცია ბათუმში და კონფერენციის პარალელურად აქცია სირცხვილიას წევრებმა საპროტესტო აქცია გამართეს და ჩვენ შეგვიძლია ეს კადრებით შევთავაზოთ ჩვენ ტელემაყურებლებს. ასევე შეგახსენებთ, რომ უკვე 22 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც თბილისში პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობს აქცია, თემოსენებული სახელწოდებით სირცხვილია და აქციის მონაწილეების თავარი მოთხოვნა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გავისაუბროთ პირდაპირ ეთერში აქციის რამდენიმე მონაწილეს, რომლებიც ბათუმში იმყოფებიან. პირველი სტუმარი იქნება ზურა ბერძენიშვილი. ზურა, მოგესალმებით, მადლობა, რომ იღებ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას. ჰეშტეგის მაყურებელს, რომ უსრულოდ აუხსნათ თქვენი ბათუმში ჩამოსვლის მიზეზი. ჩვენი ბათუმში ჩამოსვლის მიზეზი იყო ის, რომ გარდა იმისა, რომ ერთი მხრივ გაგვეგრძელებინა მხოლოდ ჩვენი აზრით და ფიქრო ბევრი თანამოაზრები ყოლება დღეს დროებით თანამდებში უპასუხისმგებლო ხელისუფლების რაღაც ირაკლებას პოზა მიმდინარე ამბებთან დაკავშირებით, გარდა ამისა და ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იყო, რადგან დღეს ამდენი ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენი მეგობარი პროფეს წარმომადგენელი პოლიტიკოსი იყო ჩამოსული დიპლომატი, მათთვის მიგვეწვდინა სიმართლის ხმა, რომელსაც უკვე ზუსტად ვიცოდით რა ფორმით და როგორი ფორმულირებებით შეესწრებოდა ხელისუფლება, რომ ჩაეხშო და რაღაც თავისი მოდელირებული რეალობა მიეყიდა ამ ხალხზე. თუმცა მათი ეს გეგმა თავიდან ფიქრობისაც განცდილი იყო, იმიტომ რომ დიპლომატები ყველაზე კარგად იცნობენ ხოლმე სიტუაციას, მათ წყაროები წყავთ, კარგადაც აფასებენ ესე ადვილად მიწმეთეს რაღაცა შავარანიშვილის ტრიუკებით დოლტუსკი რომ ეთხოვდებოდა რეგიონი ესეც რთული მისაღები არ იყო. თუმცა ამის ნიშნები ნახეთ, თორსტები სალომეზურაბიშვილის სიტყვაში იყო, რომ აიო იქ ჯანსაღი პროტესტი მიდისო ჩვენი მოქალაქეებისა, რომელიცო ტერიტორიული მსლიანობის საკითხში პოლიტიკური პროგრესის არარსებობისგან გაწკილებას უკავშირდებოდა. კი, ტერიტორიული მსლიანობის საკითხში რომ არავითარი პროგრესი გვაქვს, ამით იწვევთ გაწკილებულები, მაგრამ ეს რაღაც ისე თითქოს დროსა სივრცეში გაფანტა მომხდარი ამბები და ჩვენ უბრალოდ დღეს გაგვახსენდა ეს ამბავი, თუ 20 ივნის გაგვახსენდა და მთლიანად აუარა გვერდი იმ ამბებს, რაც რეალურად ხდებოდა, რომ
არამარტო ტერიტორიული მსლიანობის საკითხში ვერსად გადადგმული ნაბიჯი წინ, მსლიანად ზოგადად ოკუპაციასთან ჩვენი ხელისუფლების დამოკიდებულება, რაღაცნაირი შემორცხვენელი და ჩვენი ღირსების შემოხელი თანამშრომლობა და შემდეგ უკვე ანტისაოკუპაციო პროტესტის სადისტურად დარბევა იყო ის ძირითადი ამბები ცხადია, რის გამოც ეს პროტესტი უკვე 22 დღეა მიმდინარეობს და ჩვენ საბედნიეროდ შევძლებთ დიპლომატებთან ამ ხნის მიცვენა, თუ რატომ იყავით აქ შეკრებილები, რა გინდოდა მათგან, ბოდიშიც მოუხადეთ, რომ ცოტა აურზაურში მოუწიათ მუშაობა, თუმცა მადლობაც ბევრი უთხარით მათი მხარდაჭერის გამო. განსაკუთრებით მე პირადად ძალიან ისე გულზე მალამოდ მომედო დონალდ ტუსკის სიტყვები, რასაც ამდენი ხანია მთელი საქართველო ველოდებით მაღალი თანამდებობის პირისგან, რომ ცხადა სამუდამოდ გააულოს ხაზი და გაუსვას ხაზი, თუ ვინა ვართ და რას წარმოადგენთ და რა გვინდა და რა ხასიათი და სულისკვეთება ამ ქვეყანაში, რომელიც არასდროს აპირებს შეეგუოს ოკუპაციას და დამპყრობას, ამაზე ჩვენ მაგალითად ვერც ერთმა თანამდებობისმა ვერაფერი ვერ თქვა და სადღაც ორებს შემალებდნენ, ისევ ჩვენმა მეგობარმა ძალიან ისეთი ერთგული მეგობარი ქვეყნიდან და ერთგული მეგობარი სამსოვის ორგანიზაციიდან თქვა, რომ მე როცა ვახსენებ საქართველოს, გულისხმობს სიამაყეს და სიმამაცეს. არის დიდი მადლობა და სამისთვის დიახ, ჩვენ სწორედ გვინდა, რომ აი ამ ღირებულებების ირგვლივ დავრჩეთ და რაღაცა ვერც ერთი ჩვენი ჩინოვნიკის ქმედებაში და მათგაცემულ ბრძანებებში, რა თქმა უნდა, ვერც საამაყოს და ვერც სიმამაცეს ვერანაირს ვხედავთ. ასე რა, ხო არ ფიქრობ, რომ აი ხელისუფლება ცდილობს დროის გაწელვა, ჩვენ ვახსენებთ უკვე 22 დღე არა თბილისში მიმდინარეობს აქცია და აქვს თუ არა ასე ვთქვათ ამ განვლილ დღეებს მნიშვნელობა? უდიდესი მნიშვნელობა აქვს შემი აზრით, კი ალბათ ესე იკვეთება, რომ ხელისუფლება ცდილობს დროის გაწევას, თუმცა ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს ხელისუფლების ძალიან ძიმე მდგომარეობაზე, როცა ისინი საერთოდ უდნაოდაც ვერაფერსებენ ადეკვატურად რა ხდება. მეორე მხრივ პროტესტის გაწევის პარალელურად ხდება ძალიან ბევრი პატარ-პატარა ესეთი გამარჯვება, რაც სამოქალაქო საზოგადოების ფუნდამენტის შენებაში ძალიან მნიშვნელოვანია. უამრავ მაგალითად თუნდაც ის, რაც დღეს ხდება აქციაზე, შორსომარ წავიდეთ თბილისში პარლამენტის წინ, არის ესეთი კეთილსინდისიერი და პროფესიონალი ქართველი ისტორიკოსებისგან კვლევების პასუხი ბოტონს, რომელიც მის რაღაცა ალტერნატიულ ისტორიას ფაქტებით გაანეიტრალებენ, რისი თავი წარა აქვს ჩვენ მთავრობას და არც სურვილი ამასაც საზოგადოება შეესრულებს. აი მთელი ეს პროცესები ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ხდება აქციების განმავლობაში. დიდი მადლობა ზურა. კიდევ ეს ზურა ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ეხლა კი კიდევ ერთი აქტიური წევრი შემოგვიერთება, მარიამ გეგიჩაძე. მარიამ, მოგესალმებით. მადლობა, რომ მიიღებთ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას. ვახსენეთ, რომ 22 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც თბილისში მიმდინარეობს აქცია სირცხვილია. როგორ ფიქრობ, ხო არ დავარდნილა მუხტი აი პირველ დღეებთან შედარებით? იცით რა არის, აქ მხოლოდ მუხტზე არ არის, აქ არის იმაზე, რომ პირადად მე ეს ყველა მდგომ ადამიანს იმდენად ჯერა იქრისთვისაც ვდგავართ და ამასობაში 22 დღეში გავაცნობიერეთ, რომ მე პირადად გავაცნობიერე, რომ ღირებულებების კუთხით საერთოდ აცდენილი ვარ ჩემ ხელისუფლებას, სრულიად სხვაგან ერენ ისინი, მე სრულიად სხვაგან ვარ. მაგალითად, როდესაც ლაპარაკობენ ოკუპაციის პრობლემებზე და როდესაც ლაპარაკობენ ადამიანებზე, ვისაც ეხება ეს პრობლემა და ვის კისერზეც გადადის, აი რაზეც ისინი ყურადღებას ამახვილებენ, არის ბიზნესები მაგალითად, რომ რეალურად ამ ყოფით როგორ დაზარალდება ბიზნესები. მაგრამ რეალურად ამ ყოფით ვინც მართლა ყველაზე მეტად ზარალდება, აი ეს ადამიანები, ვინც ხორობს საზღვრებთან. რა დავიწყოთ, რომ მათ არ აქვთ ეკონომიკური განვითარების საშუალება, ძალიან ბევრი მათ არ აქვთ ნორმალური განათლების მიღების საშუალება და რეალურად ამ ადამიანებზე უნდა იყოს თავი კონცენტრირება ხელისუფლების მხრიდან. მაგრამ ამ დროს ჩვენ ხედავთ ხელისუფლების თელ კონცენტრირებას და მთელ ამ პანიკას იმაზე, რომ როგორ თურმე რაღაცა ბიზნეს, რომელსაც ბრუნვა აქვს მილიონობით, როგორ შეიძლება დააკლდეს 3 მილიონი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ნახეთ როგორ პუტინმა თავიდან ბოლომდე რაღაც თავისი ვერსია მოყვა ისტორიის სრული მარაზმი, რაც ჩემთვის პირადად იყო შეურაცხმყოფელი და ამ დროს ხედავთ ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელიც უხდის მადლობებს და ბოდიშებს. აი თავდახრილ რაღაცნაირ შეშინებულ ცოტა დამადლობელ პოზიციაში პუტინთან, რომ აი რა კარგი ადამიანია პუტინი. ჩემთვის პირადად ეს ისეთი მიუღებელია, რომ აი 20 ივნის რა რეაქციაც ჰქონდა იმ დარბევაზე, ანტისაოკუპაციო აქციის დარბევაზე,
ანალოგიური სიმწარე მქონდა, როდესაც აი მათ ამ რეაქციებს უყურებდი ამ ყველაფერზე. აქედან გამომდინარე, აქ უკვე მუხტზე არ არის, აქ უკვე ჩემ შემთხვევაში არის ის, რომ ხედავ რომ თავიდან ბოლომდე აცდენილი ვარ ფასეულობებით და შეხედულებებით იმ ხელისუფლებას, რაც უკავს. და არა მხოლოდ აცდენილი, არამედ ჩემთვის რაც მოღალატეობრივი პოზიციაა, რა პოზიციაზეც ისინი არიან, რომლებიც არ ვიცი გაუსმებელებო თუ გასმებელებულად აკეთებენ ამას, არანაირი მუშობა არ აქვს მართლა რო გითხრათ დღის ბოლოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ჩვენს წინაშე, ყველა თითოეული მოქალაქის წინაშე იმისთვის, რომ ეხა მაღაზე ვიდაოთ, რატო აკეთებენ, ვიძინა ივანიშვილს უნდა, მას უნდა უნაროები არიან, თუ აი რა პრობლემა აქვს. დიდი მადლობა გასაგებია. ივანე, მაგდა ევროპის მოვიდნიდან ბათუმში გვერდებოდა ზურა ერცანიშვილი და მარიამ გეკუთვნის. ძალიან დიდი მადლობა ლევა, მადლობა აქციის მონაწილეებს, რომლებიც დღეს ბათუმში სპეციალურად ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის კიდევ ერთხელ შეეხსენებინათ თავიანთი მოსაზრებები. აქციის ორგანიზატორები არიან ახალგაზრდები, პრინციპში შეგვიძლია თქვათ, რომ სწორედ ახალგაზრდები ავითარებენ და ზრდიან ქვეყანაში სამოქალაქო სექტორს, შესაბამისად მათთვის გარკვეულების მხარდაჭერა ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი შემდეგი თემაა და ჩვენი შემდეგი ჰეშტეგი სწორედ ახალგაზრდებისთვის იქნება განსაკუთრებით საჭირო, საინტერესო და სასარგებლო. დიახ, ეს არის სექტორი 3, ეს არის ჰაბი, რომელიც თავს უყრის ინტელექტუალურ რესურსს ქვეყნის შიგნით და გარეთ, დაინტერესებულ პირებს თავაზობს არაერთი სახის მომსახურებასა და მხარდაჭერას სხვადასხვა მიმართულებით. იქნება ეს პროექტების წერის ტექნიკა, საინფორმაციო საგანმანათლებლო ღონისძიებების ორგანიზება, კონფერენციების და თავისუფალი შეხვედრების მასპინძლობა და სხვა. როგორია ორგანიზაციის მისია და მიზნები? დეტალებზე ქეთევან ჩაჩავა, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი, გვერდება პირდაპირ ეთერში და უფრო ვრცლად გვესაუბრება აღნიშნული. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. საუბრობთ იმ თემის შესახებ, რომელიც ახალგაზრდებისთვის, მე მგონი, თან დღეს მით უმეტეს განსაკუთრებით, დიახ, განსაკუთრებით საჭირო და საინტერესო იქნება. გარკვეული სახით მაყურებელს გავაცანით, რა არის სექტორის სამი, თუმცა რა თქმა უნდა, უფრო მეტ ინფორმაციას ველოდები თქვენგან. ძალიან დიდი მადლობა, მიხარია თქვენ სტუდიაში პირველად ვარ და თან ასეთ კარგ საქმეზე და ასეთ კარგ თემაზე რომ დავისაუბროთ. სექტორის სამი, ეს არის, როგორც ახსენეთ, ჰაბის სივრცე, რომელიც სხვადასხვა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი ორგანიზაციების და აქტივისტების მიერ, ასე ვთქვათ, იქნა ინიცირებული სულ რამოდენიმე თვის წინ და მინდა აღვნიშნო, ძალიან გვიხარია ის, რომ საკმაოდ დიდი ინტერესია, როგორც ახალგაზრდების მხრიდან, ასევე არამხოლოდ ახალგაზრდების მხრიდან. მიზანი ამ სივრცის შექმნის იყო ის, რომ ფიქრობთ, აუცილებელია და საკმაოდ ნაკლებობა გვაქვს იმის, რომ ახალგაზრდებს მიეცათ შესაძლებლობა, როგორც სამოქალაქო სექტორში, ასევე ზოგადად სხვადასხვა სექტორში, მიეცათ შესაძლებლობა, რომ საკუთარი უნარჩვევები განავითარონ, გამოიყენონ, უფრო აქტიური წევრები გახდნენ, ასე ვთქვათ, საზოგადოების. ბოლო თვეების კვირების განმავლობაში ჩვენ ვნახეთ ახალგაზრდების მხრიდან ძალიან სერიოზული მუხტი, რამაც, ასე ვთქვათ, ჩვენ კიდევ უფრო დაგვერწმა იმის, რომ საჭიროება მსგავსი სივრცის თუ მსგავსი იდეების ნამდვილად იყო. და გვიხარია, რომ სწორედ დაახლოებით მაისის თვიდან, უკვე თბილისში, ჯერჯერობით მხოლოდ თბილისში არსებობს სექტორი 3. ეს გახლავთ სივრცე, რომელიც თავს უყრის, როგორც ახსენეთ, როგორც გამოცდილ ექსპერტებს, ასევე შესაძლებლობას აძლევს ახალგაზრდებს, რომ ჩაერთონ სხვადასხვა მიმართულებით კვლევებში, პროექტებში, მათ შორის გვაგექნება და უკვე გამოვაცხადებთ ალბათ მომავალი კვირიდან აქტიური მოქალაქეებისთვის შესაბამის სკოლას, ლიდერთა ჰაბის ფორმატში, რომელსაც შესაძლებლობას მიჩნევთ ახალგაზრდებს, რომ ისწავლონ და ასევე უკვე სწავლის შემდეგ ჩაერთონ. როგორც თავად ჩათვლიან, არ არის აუცილებელი, რომ ასე პოლიტიკოსობა უნდოდეთ, ან მაინდა-მაინც ინჯოშნიკობა, როგორც ჩვენ ამბობთ ხოლმე, მაგრამ თავარია მათ სურდათ რა იყოთ აქტიურები. Да, кетон, საინტერესო არის ისიც, როგორც თქვენ თქვით, სხვადასხვა მიმართულებები, ეს არის ექსპერტთა ჰაბი, ლიდერთა ჰაბი და მედია ჰაბი. თითოეულ მათგანზე ძალიან მოკლედ რო ვისაუბროთ, აი ექსპერტთა ჰაბის თვალსაზრისით, თქვათ, რა მიმართულებით ყავთ თქვენ ეს ექსპერტები და რა სახის ინფორმაციო მხარდაჭერას უწევენ თქვენ დაინტერესებულ პირებს? კი ბატონო, ანუ სექტორმა სამ, ასე ვთქვათ, დაიწყო ფუნქციონირება დროთა განმავლობაში დავიხვეწეთ. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ პირველში აუცილებელი იყო სივრცის მიცემა იმ ადამიანებისთვის, იკვლევს სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ევროინტეგრაცია და დღეს ეს კიდევ უფრო მეტად აქტუალურია, განსაკუთრებით ბათუმში მიმდინარე კონფერენციის ფონზე. ევროინტეგრაცია იყო ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რამაც, ასე ვთქვათ, გააერთიანა სექტორ 3-ში ადამიანები და ორგანიზაციები, მათ შორის ექსპერტები, რომლებიც მოგახსენებათ, ასოცირების ხელშეკრულება იმდენად ყოვლის მომცველია, რომ აუცილებელია სამოქალაქო სექტორი იყოს მზად, მათ შორის იმუშაოს ხელისუფლებასთან თუ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი თემა, რომელიც შეიძლება გაგახსენოთ, დაწყებული ეკონომიკიდან, სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, კულტურა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა მიმართულებით, ადამიანები, ვინც ამ მიმართულებით მუშაობენ, არიან ექსპერტები, აქვთ გამოცდილება, არიან არაპარტიული, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იყოს ეს სივრცე ნეიტრალური,
პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან ამ კონკრეტულ სეგმენტში, როცა საუბარი არის საექსპერტო ჰაბზე. შესაბამისად, ექსპერტო ჰაბის მიზანი სწორედ ის არის, რომ მიუკერძოებელი ანალიზე დაყრდნობილი შედეგები დაიდოს ყველა მიმართულებით, რომელიც ქვეყნის განვითარებას ეხება. მას ფონ იმ ფონზე რომ ყავს ესეთი კარგი ექსპერტები და ჩვენ ვეძებთ, სასაცგად შემიძლია თქვენი ერთ-ერთი მოუწოდე ყველა ასეთ ადამიანს, თუ თქვენ თავს ამოიცნობთ, რომ ხართ სწორედ ესეთი ექსპერტი და გვიკავშირეთ აუცილებლად და ჩაერთეს ჩვენთან. ამის შემდგომ ასევე ვიფიქრეთ, რომ მედიასაც ძალიან ჭირდებოდა სანდო წყარო ხშირ შემთხვევაში, ალბათ დამეთანხმებით, ძალიან არ არის მარტივის, როგორც ვთქვით, ერთ-ერთი იმას. სწორედ აქედან გამომდინარე, ექსპერტ ჰაბის არსებობა ლოგიკურად გამოიწვია ის, რომ ეს ექსპერტები, რომლებიც ამ სფეროებში არიან, რომელიც ხშირად მედიას ჭირდებოდა, თქვათ, მეც ხშირად ყოფილი ვარ, როდესაც მედია გიკავშირდებოდა, გთხოვს ხوار გეგულება ვინმე რომ ამ თემაზე შეიძლება ჩავწეროთ, ან საჩერება მეტი ინფორმაცია მოვიძიოთ, და სწორედ აქედან გამომდინარე, გაჩნდა იდეაც, რომ გავაკეთოთ მედია ჰაბი, რომელიც მედიის წარმომადგენლებს, ჟურნალისტებს, მედიის დაინტერესებულ ადამიანებს მისცემს შესაძლებლობას, რომ ქონდეთ წვდომა სწორედ ექსპერტო ჰაბის წარმომადგენლებთან, როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო დონეზე, და შესაბამისად ჩვენ გვინდოდა, რომ მედიისთვის მიგვეცა სივრცე, ეს არის ღია სამუშაო სივრცე, რა თქმა უნდა, სასყიდლოდ ჩვენი პარტნიორებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ მოვიდნენ 24 საათის განმავლობაში, ეს არის მედიის წარმომადგენლებისთვის მედია ჰაბი, თავისუფალი, ინტერნეტი, რა თქმა უნდა, ყველა შესაძლო კომფორტით და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ თავაზობთ მედიის წარმომადგენლებს, სხვადასხვა ტიპის ტრენინგებს, საინფორმაციო შეხვედრებს და ასე შემდეგ. მაგაზე მინდოდა შეკითხვა დამისვა, აი კონკრეტული აქტივობები, რაც გაქვთ დაგეგმილი, შეგიძლიათ გააცნოთ დაინტერესებულ ადამიანებს, თქვა თუ არის რაღაც ღონისძიებები, რომელიც ჯერ მინიმუმ აი ამ სივრცის გაცნობა შეუწყობს ხელს და უკვე რომელი ადამიანი ჩავთვლის რა მიმართულებით უნდა თქვენგან მხარდაჭერის მიღება, იმის შესახებაც რომ ძალიან მოკლედ უთხრათ. კი ბატონო, შემოვნებით. და სწორედ მივდივართ უკვე ახალგაზრდა ლიდერთა ჰაბზე, და სწორედ ლიდერთა ჰაბის ერთ-ერთი იდეა იყო ის, რომ ახალგაზრდებს, რომელთაც აქვთ ინტერესი, რომ იყვნენ აქტიურები საჯარო სივრცეში. ანუ ეს საკითხი ხალხს არნიშნავს ხოლმე თქვა პარტიულობა, მაგრამ თუნდაც პოლიტიკურ პარტიების მიმართულებით და პარტიული ინტერესით, ხომ? აქედან გამომდინარე, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ გავუკეთებინა ორი მიმართულების სკოლა, რომელიც, ასე ვთქვათ, შესაბამისი დაინტერესების შემთხვევაში ჩვენს Facebook-ის გვერდზე შეუძლიათ ნებისმიერმა ადამიანმა შემოვიდეს Facebook-ზე, ვთქვათ, ძალიან აქტიურები ვიყოთ და მაქსიმალურად ინფორმაციულები. შესაბამისად იქნება საკონკურსო განაცხადები და გვინდა რომ საკმაოდ მასიური იყოს ეს, ანუ არ ფიქრობთ, რომ დაახლოებით ვთქვათ, ეხა დაიწყება და დასრულდება, მიზანი სწორედ ის არის, რომ განგრძობადი ეს პროცესი და შესაბამისად ვარჩევთ ახალგაზრდებს, დაინტერესებულ ახალგაზრდებს, რომელთაც სრულიად თან იყვნენ აქტიური მოქალაქეები, გაიგონ მეტი არჩევნებზე, ევროინტეგრაციაზე თუ სხვადასხვა მიმართულებით და ასევე მიიღონ თავად მონაწილეობა სხვადასხვა კვლევებში. შესაძლებლობა ექნებათ, რომ ჩაერთონ და მიიღონ გადაწყვეტილი ფელოუშიპები, ანუ სტიპენდიები, რომ ისწავლონ, თქვათ, ან რაღაცა მოკლევადიანი კვლევისთვის ქვეყნის გარეთ, თქვათ, შეიძლება გქონდეთ პარტნიორები, გქონდეთ იდეა, რომელიც ფიქრობთ, რომ არის ძალიან უნიკალური, საჭირო და ჩვენც ამ კუთხით მინდა მადლობაოთ რა ყველა ჩვენს პარტნიორებს და დონორებს, იმიტომ რომ გვაქვს შესაძლებლობა განსაკუთრებით წელს უკვე და ალბათ დაახლოებით 20 ადამიანს ფიქრობთ, რომ ვუმასპინძლოთ და ასევე დავაფინანსოთ მათი ქვეყნის გარეთ ასეთი კვლევითი საქმიანობა, რაც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად ასევე არის ღია შეხვედრები, სადაც ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და ჩაერთოს. მათ შორის მოკლედ გუშინ იყო საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით შეხვედრა, ყოველდღიურად არის სხვადასხვა თემაზე შეხვედრები, ვინაიდან ფიქრობთ, რომ სწორედ მნიშვნელოვანია აი ამ დიალოგის ხელშეწყობა, როგორც ჩართულ მხარეებს შორის, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ ამ შეხვედრებში, ასევე ექსპერტების და დაინტერესებული აქტიური ადამიანების და ახალგაზრდების. როგორც აღნიშნეთ, ჰაბი არის ამ შემთხვევაში თბილისში და იმის გათვალისწინებით, რომ სულ რამდენიმე თვეა გახსნილია, რამდენად შეიძლება თქვათ საუბარი სამომავლო გეგმებზე ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს, თუ არის შესაძლებელი თანამშრომლობა რეგიონებთან და რეგიონში მყოფ ახალგაზრდებთან, თუნდაც დისტანციურად, რადგან სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში მსგავს სივრცეებს რეგიონში, მუნიციპალიტეტებში მყოფი ახალგაზრდები, მოსწავლეები განსაკუთრებით არიან მოწყვეტილები, ან თუ იქნება თქვათ ინტერესი აი ამ ახალგაზრდების მიმართ. კი, ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ მათ შორის ახალგაზრდა თქვათ ლიდერთა ჰაბის ფორმატში ეს სკოლების განხორციელება მოხდეს რეგიონებში, რა თქმა უნდა, მოვიაზრებთ ბათუმს, ქუთაისს, ზუგდიდს, თელავს, ახალციხეს, თქვათ აი ამ წლის განმავლობაში, მე ვფიქრობ, რომ ახლა ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ აქტიური კონტაქტის შენარჩუნება და პლუს აი ამ გამოცდილების გაზიარება რეგიონებშიც. გარდა ამისა, იმედი მაქვს, რომ მომავალში ერთად იდეა და ჩვენ თქვათ, როცა ვლაპარაკობთ სამოქალაქო სექტორზე, უფრო მნიშვნელოვანია ისიც, რომ ძალიან კარგად მოგესმოდეს ალბათ ჩვენი როლი. და ჩვენი ხედვა არის ის, რომ ჩვენ კონკრეტული რეკომენდაციები გვაქვს, ხედვები გვაქვს, რომელთაც მე რაც ვთქვი, რომ დავარწმუნოთ ხელისუფლება მაგალითად, რომ
რაღაცაში დაგვიჯეროს, რაღაცები გავიტანოთ და მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდობამ ძალიან კარგად დაანახა. დიახ, არ ერთი კლუბია თუნდაც მუნიციპალიტეტებში, სკოლებში ასე შემდეგ, რადგან ჩვენ თქვით უკვე რეგიონებზე საერთაშორისო გამოცდილებაც მინდა გკითხოთ. ვთქვათ, თქვენ რომელიღაც კონკრეტული აი ამ მიმართულებით გამოცდილი თუნდაც სივრცის გამოცდილება გადმოიღეთ თქვენებური შექმენით და მსგავს ტიპის ჰაბებთან თუ გაქვთ კომუნიკაცია, რადგან თქვათ კონკრეტულად რაღაც ჩვენი ქვეყნის თუ ჩვენ ქვეყნის საჭიროებებზე მორგებით გააკეთეს ყველაფერი. ეს იყო ყველაფერი ერთად, იმიტომ რომ მე პირადად დახლობით 16 წელია სამოქალაქო სექტორში ვარ და მათ შორის გახლავართ საერთაშორისო ერთად ძალიან კარგი ორგანიზაციის აღმასრულებელ კომიტეტში და გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობები სხვადასხვა ორგანიზაციებთან სოფლიოს მასშტაბით, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი ერთ-ერთი ისეთი ძლიერი პარტნიორი ორგანიზაციები, საიდანაც არიან სექტორ 3-ის ძირითადი მხარდამჭერები, ასე არის National Endowment for Democracy, NEDI, რომელიც ასწნობლივად თქვენს გაქვთ მათთან კომუნიკაცია და კავშირები. ეს გახლავთ სოფლიო მოძრაობა დემოკრატიისთვის, ანუ სხვადასხვა ორგანიზაციები, რომელთა გამოცდილება რეალურად იყო ისო პირველში შეგჭირდება სივრცე იმისთვის, რომ კარგი იდეები რომელიც გაქვს განახორციელო. სწორედ აქ მიდის ჩემი ერთ-ერთი ჩვენი ერთ-ერთი ინიციატივა, რომ გვინდა რომ სახელმწიფომაც დაინახოს ამის საჭიროება, რომ მაგალითისთვის რეგიონებში კიდევ უფრო მეტი რესურსი ჩაიდოს, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ სხვადასხვა ტიპის სივრცეები, როგორც გართობისთვის, ასევე განათლებისთვის თუ სხვადასხვა ტიპის გაერთიანებებისთვის. მაგრამ ჩვენ თქვენს კითხვაზე კი არის მსგავსი ფორმატის ჰაბები სამოქალაქო სექტორის, მაგრამ ჩვენ მაინც ქართული რეალობიდან გამომდინარე გავაქართულეთ ეს იდეა და შესაბამისად მე ვფიქრობ ძალიან გამართლა. მე გულახდილად არ ველოდი რომ მაგალითად თქვენ ორი თვის თავზე, რა ვიცი, coworking-ი რომელიც შექმნეს, ეს არის თავისუფალი სამუშაო სივრცე. იმდენად დატვირთულია რომ ხანდახან ჩემი ადგილიც არ არის ხოლმე და მე ხუმრობთ რომ მე მგონი მე თუმცა ძალიან კარგი ეზოს ვიყენებ. წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ასე ის უნდა აღნიშნოთ, როგორც მაგდამ თავის კითხვაში თქვა, მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის დეცენტრალიზაცია, რადგან მხოლოდ თბილისი არის ყოს გავსი ჰაბების ცენტრი და იმედი გვაქვს რომ გაფართოვდებით და სხვადასხვა რეგიონებში ქმნით წარმატებებს. დიდი სურვილი გვაქვს და ძალიან დიდი მადლობა რომ დაინტერესდით და მომიწვია აქტიური ახალგაზრდის აღმოჩენას და შემდეგ მათ თქვა ხარდაჭერა სხვადასხვა მიმართულებით. ქეთევან ჩაჩავა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. ჩვენ ამ ჰეშტეგით გემშვიდობებით, ხვალდაუბრუნდებით უკვე ახალი თანამდებით. კარგად ზანდებოდით, ხვალამდე ზუსტად 19 საათამდე დროებით.